შუაღამე იყო. ტრევისი კი ისევ საუკეთესო მეგობარს ესაუბრებოდა. დედას არ მოსწონდა მისი შუაღამემდე საუბრები. მაგრამ რადგან მალე არ დადეგები იწყებოდა, ამის გამო ხშირად აღარ უბრაზდებოდა. თუმცა ბიჭუნა მიცოდა, რომ მალე თუ არ დაიძინებდა, საყვედურს მიიღებდა. კაი, წავედი, უნდა დავიძინო. რა იყო, დედა გეძახის? სხვათა შორის, იმის გაკეთება შემიძლია, რაც მინდა. ასეც ვიფიქრე, როცა გუშინ დედა შენი საუბარი გავიგონე. როგორ გეუბნებოდა, რომ დაწორილიყავი? ვითომ შენ არ გიკონტროლებენ რა. მე არც ვლატაობ, რომ არ მიკონტროლებენ. კარგი, წავედი მეძინება. მიდი, თორემ ყველაფრის ჭამია მოვა შენთან. არ მეკონა მოსვლას თუ აპირებდი. შენ რა, არ იცი ვინ არის ყველაფრის ჭამია. ნუ როცა მოვა მაშინ გავიგებ. კარგი ძილინებისა. ყველაფრის ჭამიაო. რა სისულელეებს იგონებს? კლოუნი.